ფოთში ხვალიდან აგრარული ბაზარი და სასაფლაოები იხურება. მის შესახებ განცხადება ფოთის მერმა გააკეთა. მისი თქმით, ბაზარი 21 აპრილამდე, სასაფლაოები კი მომდევნო 10 დღე იქნება დახურული. პერიმეტრს სამართალდამცავები გააკონტროლებენ. ზუგდიდის და ფოთის აგრარული ბაზრების დახურვის შესახებ კი ისაუბრა სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორმა ალექსანდრე მოწერელიას თქმით. მან დაათვალიერა ფოთის, სენაკის და ზუგდიდის აგრარული ბაზრები, ყველგან მომატებულია ნაკადი, როგორც ავტომობილების, ასევე მოსახლეობის. მან კიდევ ერთხელ მოუწოდა ადგილობრივებს, რომ დარჩნენ სახლში, გამოიჩინენ მაღალი საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა. ყოველად წარმოუდგენელია ის, რაც მოხდა დღეს ზუგდიდის ბაზარში. მიუხედავად პოლიციის მობილიზაციისა, მუნიციპალიტეტის მობილიზაციისა, პროცესი შეიქმნა უმართავ. მე მინდა ბოდიში მოუხადო იმ მეწარმეებს, ვინც დღეს ფაქტიურად დარჩა დაზარალებული. იმის გამო, რომ მოქალაქეებმა დისტანციის დაცვაზე განაცხადეს ფაქტიურად უარი. იძულებული ვიქენით, რომ დაგვეწყო ბაზრის დახურვის პროცესი. დაიხურება როგორც ზუგდიდის ბაზარი, ასევე დაიხურება ფოთის ბაზარი, თუმცა ფოთში შედარებით უკეთესი მდგომარეობა, მიუხედავად ამისა, მაინც არ არის ის მდგომარეობა, რომ პროცესები ჩვენ შევძლოთ მართვას და პოლიციას ვერანაირად ვერ მოვაცდენთ იმის გამო, რომ დისტანციები აკონტროლოს. მე შიდა პერიმეტრზე აქაო აკონტროლებ და მე რა უყუ ამ ხალხს, გუშინ მოიტანეს პროდუქცია, ხო? ერთი დღე რა, ეხა რა, მე არ ვიცი პროსტო, მან რატო ეხა შერჩევით უნდა იყოს ეს დაკეტები, ეს ბაზარი დაიკეტოს, ის ბაზარი არ დაიკეტოს, ის ლანდრაჟი არ დაიკეტოს, ის არ დაიკეტოს, არ არის ესე, არ შეიძლება. მე მინდა გავაფრთხილოთ ჩვენი მოსახლეობა, რომ აგრარული ბაზარი ხვალიდან სამშაბათამდე არ იმუშავებს, ყველა ვისაც საჭიროება აქვს იმისათვის, რომ მომარაგდეს აუცილებელი პირველადი საქონლით, ხოლმე მიმართოთ ჩვენ ცხელ ხაზს, ქალაქში მოქმედ ცხელ ხაზს.